ისევ საქართველო 2014 წლის განმავლობაში საქართველოში ყირიმ კონგოს ვირუსის 17 ფაქტი დაფიქსირდა. აქედან 12 ხაშურის რაიონზე მოდის. ინფექციით 2 ადამიანი გაზაფხულზე, ერთი კი რამდენიმე დღის წინ გარდაიცვალა. თამარ ბუბაშვილი ესაუბრა მედიკოსებს. თამარ, დაგვამშვიდეთ და გვითხარი, რომ ეპიდემიური აფეთქების საფრთხე არ არსებობს. დამშვიდობით, თონიკ, ალბათ ვერ დაგამშვიდებთ, თუმცა გეტყვით, რომ არც განსაკუთრებული შეშფოთების მიზეზი არ გვაქვს. ასე ამბობენ ექიმები. ინფექციონისტების განცხადებით, ეს არის საკმაოდ რთული დაავადება, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ პაციენტი დროულად მიმართავს კლინიკას, შესაძლებელია პაციენტის განკურნება. ამიტომ ექიმები ურჩევენ მოსახლეობას, განსაკუთრებით მათ, ვისაც ხშირი შეხება აქვს პირუტთან, რომ გარკვეული სიმპტომების შემთხვევაში, მაგალითად, როდესაც აღენიშნება სისხლის ჩაქცევები, ან სისუსტე, დროულად მიმართონ ექიმებს. ბოლო ერთი წლის განმავლობაში ყირიმ კონგოს ყველაზე მეტი შემთხვევა ხაშურში დაფიქსირდა. მომართვიანობა გაიზარდა ყურადღება ამ ტიპის კვენის შედეგად. ადამიანები უფრო მეტად აქცევენ ყურადღებას. თუ აქამდე ადამიანს უკვენდა ტკიპა და საერთოდ არაფრად არ მიაჩნდა, ეხლა ყველა ყურადღებას აქცევს ამას. დაავადებათა კონტროლის ცენტრში ამბობენ, რომ მიმდინარე წელს სულ 17 შემთხვევა დაფიქსირდა, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ მოსახლეობას განსაკუთრებული შეშფოთების მიზეზი აქვს. უბრალოდ დაავადებათა კონტროლის ცენტრში ურჩევენ მოსახლეობას, რომ გარკვეული ზომები დაიცვან პირუტთან ურთიერთობის დროს. მეტი შემთხვევა ყირიმ კონგოსათვის, რომელიც იშვიათი დაავადებაა, რა თქმა უნდა, ბევრი ყირიმ კონგოს ერთი შემთხვევაც ეპიდაფიქრება, ერთი შემთხვევა. შეშფოთების საფუძველი არ არის, მაგრამ სიფრთხილეა საჭირო და არ შეიძლება ვთქვა იგივე ძროხას ხელით მოვაცალოთ ტკიპები და ეს ხელთათმანი დაცული უნდა იყოს ეს ხელი, ანუ ხელთათმანი უნდა მოვაცეროთ ძროხას ტკიპები. საქართველოში 2009 წლის შემდეგ ყირიმ კონგოს სულ 32 შემთხვევა დაფიქსირდა. მადლობა თამარ, სახელმწიფო ეპიდემიის ვირუსის შესახებ თამარ ბუბაშვილის